ამ ორიდან ერთი ჭამის დროს სულ ტელეფონშია, მეორე არა. შენი მიზანია ვიდეოს ბოლომდე გამოიცნო, რომელი რომელია. ბოლოს რა ჭამე? თუ სწორად მახსოვს, პასტა. შაურმა ვჭამე ბოლოს. რამდენ ხანს გრძელდება შენთვის ჭამის პროცესი? თუ ძალიან მეჩქარება 5 წუთი და თუ არ მეჩქარება 20-25 წუთი ალბათ. ალბათ 20-30 წუთი, შედარებით ნელა ვჭამ. ჭამა ხალხთან ერთად გირჩევნია თუ მარტოს? მარტოს. არ მიყვარს ხალხთან ერთად ჭამა. გააჩნია რას ჭამ, მაგრამ ნუ ალბათ ხალხთან ერთად. დღის მანძილზე რამდენად დიდ დროს ატარებ ტელეფონში? 4-5 საათი, მაგრამ გააჩნია დღეს. ალბათ 4 საათს. გარეთ ჭამისას აკვირდები თუ არა გარემოს? კი, ვაკვირდები. გარეთ ჭამისას კი. რას უყურე ბოლოს? How I Met Your Mother. Gilmore Girls სერიალს. რამდენად კარგად გამოგდის ერთდროულად რამდენიმე საქმის კეთება? ძალიან კარგად გამომდის. ძალიან კარგად გამომდის. ჭამის დროს შენთვის დრო უფრო ნელა გადის თუ სწრაფად? უფრო ნელა. ნელა გადის და ანუ თან ვისვენობ და თან ვჭამ. ახლა უნდა გამოიცნო რომელია ჭამის დროს სულ ტელეფონში. შენი პასუხი მონიშნა ეკრანზე. 1, 2, 3. ერთი ნაბიჯით წინ.